მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ, დღეს კომენტარებს უპასუხებ და დავიწყოთ მთავარი თემით. მთავარი თემა გვაქვს ჭარბი წონა რატომ არის ასეთი საყურადღებო და ხშირად მხვდება ხოლმე ვიდეოები, რომ აი რატომ არის პრობლემა ჭარბი წონა, როცა შეგვიძლია ერთმანეთი მივიღოთ როგორებიც ვართ და გარეგნობას არ მივაქციოთ ყურადღება და არ დავცინოთ ერთმანეთს და არ დავაბულინგოთ ერთმანეთი გარეგნობის გამო. და მე ვეთანხმები ამ სულისკვეთებას სრულიად, უბრალოდ ეგ არ არის მედიცინის საკითხი. მეორე უდიდესი მხარე აქვს ჭარბ წონას გარდა ვიზუალური და ესთეტიური ნაწილისა, რომელიც ჩემთვის ნამდვილად სულ ერთია, ყველა ადამიანში დამინახია სილამაზე, მათ შორის და ხშირად ჭარბწონიან ადამიანებში, ქალშიც და კაცშიც, და არ ვთვლი საერთოდ, რომ ამ ჭარბი წონა სილამაზეს ეწინააღმდეგება, მაგრამ ჯანმრთელობას ნამდვილად ეწინააღმდეგება და ამისი არგუმენტები გვაქვს ძალიან მყარი. კი, არ არის ისეთი არგუმენტი, რომ მაგალითად ხო შეიძლება, რომ თქვათ, ჭარბწონიანი ადამიანი 5%-ით ნელა გარბის, ვიდრე თქვათ გამხდარი ადამიანი. არა, ასეთი არგუმენტები ჩვენ არ გვაქვს. გვაქვს მაგალითად ჭარბწონიან ადამიანს 700%-ით უფრო მაღალი რისკი აქვს შაქრიანი დიაბეტის განვითარების. ანუ დიაბეტის რისკი ადამიანს, ვისაც ჭარბი წონა აქვს, 700%-ით მეტი აქვს ვიდრე გამხდარ ადამიანებს. და პრაქტიკაში ძალიან იშვიათად რომ ნახოთ გამხდარი ადამიანი, ვინც მუდმივად გამხდარი იყო და ფიზიკურად აქტიური იყო, რომ მეორე ტიპის დიაბეტი დაემართოს. პირველი ტიპის დიაბეტი შესაძლებელია, ეგ ცოტა სხვანაირი დაავადებაა და იშვიათიც არის, ამას არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში. მეორე ტიპის დიაბეტი, რომელიც ხშირია, ექსკლუზიურად, თითქმის ექსკლუზიურად ემართება ჭარბწონიან ადამიანებს, ან იმ ადამიანებს, რომელსაც ჰქონდა ჭარბი წონა. შესაბამისად, იმდენად დიდი რისკია ჭარბწონასთან, რომ ეს არ არის ესთეტიური საკითხი. ამიტომ მე მის ესთეტიურ მხარეს არ განვიხილავ, პირიქით ვიტყვი, რომ ბევრი პუტკუნა ადამიანი ძალიან საყვარელი და ლამაზია. ოღონდ ეს ჯანმრთელობის საკითხია, მეორე მხარეა. მეტიც, გულსისხლძარღვთა დაავადებები მაგალითად, უხეშად რო ვთქვათ, დაახლოებით ყოველი ზედმეტი 10 კილო დაახლოებით 30-40%-ით ზრდის გულსისხლძარღვთა დაავადებებს. წარმოიდგინეთ ადამიანს, რომელსაც 30-40, ზოგს 50 კილოთი მეტი აქვს ვიდრე მისი ნორმალური წონა. ანუ რამდენიმეჯერ გაზრდილია გულსისხლძარღვთა დაავადების რისკი, რამდენიმეჯერ გაზრდილი აქვს მაღალი წნევის რისკი, დისლიპიდემიის რისკი, ქრონიკული ანთება ორგანიზმში, ათეროსკლეროზის რისკი, სიმსივნეების რისკი. მაგალითად ჭარბი წონა დაახლოებით 200-400%-ით ზრდის ენდომეტრიუმის სიმსივნეს, ანუ საშვილოსნო სიმსივნეს. მკერდის სიმსივნის რისკს ზრდის დაახლოებით 30%-ით, მსხვილი ნაწლავის სიმსივნის ზრდის დაახლოებით 30-40%-ით და სხვადასხვანაირი მექანიზმი აქვს. მაგალითად ესტროგენები მეტი გამომუშავდება, როცა ადამიანს ჭარბი წონა აქვს, და ეს აი ჰორმონ დამოკიდებული სიმსივნეების რისკს ზრდის, როგორიცაა მაგალითად მკერდის კიბო ან საშვილოსნოს კიბო. მეორეს მხრივ, ინსულინ და ინსულინის მსგავსი ზრდის ფაქტორის მომატება, რომელიც ასევე დაკავშირებულია ჭარბწონასთან, ზრდის სიმსივნის განვითარების რისკს და აპოპტოზის ამცირებს. აპოპტოზი არის დამცველობითი მექანიზმი, უჯრედის პროგრამირებული სიკვდილი, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ სიმსივნე ავიცილოთ თავიდან, და ამას ამცირებს. მეოთხე უფრო სწორად, ოსტეოართრიტის რისკს ზრდის 200-300%-ით ჭარბი წონა, იმიტომ რომ მექანიკურად აზიანებს
სახსრებს ობსტრუქციული ძილის აპნეა ადამიანები ძილში რო თქვას აჩერებენ ხომ თქვა უჩერდებათ ძილის განმავლობაში 70% ვისაც ესე მართება ჭარბი წონა აქვს ღვიძლის არაალკოჰოლური დაავადება ვისაც აქვს ღვიძლის გაცხიმოვნება 80% ჭარბწონიან ადამიანს ღვიძლის გაცხიმოვნება აქვს და ძალიან მარტივია ექოსკოპიაზე ამისი შემოწმება და ნახვა ნებისმიერ შეუძლია რომ აი ძალიან მაღალი ალბათობით თითი რო დაადო ჭარბწონიან ადამიანს წაიყვანო ექო გადაუღო მუცლის ხრუს ექოსკოპია ღვიძლი გაცხიმოვნებული ექნება ძალიან მაღალი ალბათობით 80%-იანი ალბათობით ასევე ჭარბი წონა თირკმლის ქრონიკული დაავადების რისკს ზრდის მნიშვნელოვნად დიაბეტთან რომელიც რა თქმა უნდა ასოცირებულია და შეუქცევადი პროცესია და კიდე ძალიან ბევრი დაავადების რისკს ზრდის მნიშვნელოვნად და იმდენად დიდი ბენეფიტებია აქეთ თუ ჩვენ ვიტყვით რომ მაგალითად არა ჭარბი წონა რომ ვერც კი შევადარებთ ამიტომ ერთ მნიშვნელოვნად ვიტყვი რომ ეს არ არის სილამაზის და ესთეტიკის საკითხი, მაგრამ ნამდვილად არის ჯანმრთელობის საკითხი თქვენ რომ იყოთ გამხდარი. ამიტომ აი ერთმნიშვნელოვანი იმ დღეს მენდი ისინი რომ ამბობდნენ რომ ჩვენ ისო პროპაგანდისტები ვართო რა და კი თუ კაი გაგები შეიძლება რომ ადამიანმა პროპაგანდისტი თქვას ნამდვილად შემიძლია თქვა რომ იმისე არა ჭარბი წონის პროპაგანდისტი ვარ, იმიტომ რომ აი პირდაპირ დაკავშირებულია სიცოცხლის ხანგრძლივობასთან ადამიანები რომელიც არიან. გამხდრები უფრო მეტხანს ცოცხლობენ ზოგადად ვიდრე ადამიანები რომელიც არიან ჭარბწონიანები. მე არ ვამბობ იმას, რომ არ არის გამონაკლისები და არ ვამბობ იმას, რომ ვერ მოძებნით გამხდარ ადამიანს, რომელიც ადრე დაიღუპა და ვერ მოძებნით ჭარბწონიან ადამიანს, რომელიც დიდხანს სიცოცხლეს მოძებნით, მაგრამ თუ გავასაშვალოებთ, ბევრად მეტია გამხდარი ადამიანი, რომელიც დიდხანს სიცოცხლეს ვიდრე ჭარბწონიანი ადამიანი. შემდეგი საკითხი არის მე მაქვს დღის მეორე ნახევარში 2 საათის განმავლობაში ყოველთვის თითქმის ერთ დროს 37-მდე ადის სიცხეო. 4-ზე უკვე აღარ მაქვსო. აი თუ სხვა სიმპტომები თქვენ არაფერი არ გაქვთ, მაღალი ალბათობით არის ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური, იმიტომ რომ საღამოს საათებში სიცხე ისაც იმატებს, ორგანიზმის ტემპერატურა იმატებს და ეს ჩვეულებრივი ამბავია. მაგრამ თუ კი სხვა სიმპტომებიც გაქვთ, მაგალითად ღამის ოფლიანობა, წონაში კლება, სისუსტე და სიმპტომები, მაშინ უნდა ეძებ вот შეიძლება ინფექცია იყოს რამე ფარული. Ну, ай, ყველაზე ხშირად არის туберкулоზთან დაკავშირებული, მაგრამ შეიძლება იყოს მაგალითად ავტოიმუნური დაავადებები, კიდე რევმატოიდულ ართრის ახასიათებს, სისტემურ წითელ მგლურას ახასიათებს. Und თქვენ შემთხვევაში ხა მე რასაც რა შეიძლება დამრჩა, არაფერი არ არის ისა საგანგაშოს არაფერს არ გავს. მე მგონი თქვენ სხვა სიმპტომი არ გაქვთ არაფერი და უბრალოდ ფიზიოლოგიურია. კიდე მნიშვნელოვანია რამდენი ხანია რაც გაქვთ, მაგასაც აქვს მნიშვნელობა. ხო, შემდეგი საკითხი არის ნაწლავის დივერტიკული. ო, ნაწლავის დივერტიკულზე მოკლედ ვრცელი ვიდეო შეიძლება ჩავწერო მე მომავალში, მაგრამ მოკლედ მიმოვიხილავ. აი რო თქვათ, ნაწლავი, ავიღოთ მსხვილი ნაწლავი. მსხვილი ნაწლავის ხშირად არის ისა სიგმოიდურ კოლინში, ეს მსხვილი ნაწლავის ნაწილია და გამბერილები აქვს რა მოკლედ და ეს გამობერილი ამ გამობერილს მოკლედ აწვება განავალი დროთა განმავლობაში, როცა ადამიანს აქვს შეკრულობა და აზიანებს და მეორე ინფექცია შეიჭრება, იწვევს ანთებას და ადამიანს აქვს სიმპტომები აქვს ცხელება, მუცლის მარცხენა ქვედა ნაწილის ტკივილი, გულისრება, ღებინება, ნაწლავის მოქმედების პრობლემა, შეიძლება ქონდეს ფაღარათი, შეიძლება ქონდეს პირიქით შეკრულობა, შებერილობა, ტკივილი თუ დააჭერ მაგალითად ხელს მუცელს, შეიძლება ქონდეს ტკივილი და შეიძლება ქონდეს სისხლდენა, განავალში სისხლი და შეიძლება იყოს საკმაოდ სერიოზული სისხლდენაც. ამიტომ დივერტიკულიტს
არ უნდა ეხუმროს ადამიანი, ვინაიდან სერიოზულ გართულებებს შეიძლება მოყვეს. სერიოზულ გართულებებს შეიძლება იყოს პერფორაცია ნაწლავის გახევა, აბსცესის ფორმირება, ჩირკგროვის ფორმირება ამ ნაწლავში, ფისტულის ფორმირება, ანუ როცა გაიხევა ეს ნაწლავი და გააკეთებს ხვრელს სხვა, მაგალითად ნაწლავში ან სხვა ორგანოში, სტრიქტურების ფორმირება, შეხორცებები შეიძლება განვითარდეს. ეს ყველაფერი საკმაოდ სერიოზული პრობლემაა და საკმაოდ სერიოზული მკურნალობა შეიძლება დაჭირდეს. ამიტომ დივერტიკულის ყურადღება ჭირდება. ამიტომ ადამიანი მით უმეტეს 40 წელს რო გადაცდება და ქრონიკული შეკრულობა რომ აქვს, უნდა მიიტანოს ეჭვრო, შეიძლება ქონდეს დივერტიკულიტი. ამიტომ მკურნალობა აუცილებელია. მკურნალობა ხშირად საჭიროა. დიეტა არის ხოლმე როგორც წესი სითხეებით დიეტა, შემდეგ შეიძლება რომ დაბალ ბოჭკოვანი დიეტა და შემდეგ როცა გამჯობინება მდგომარეობა მაღალ ბოჭკოვანი კვება, რომ კუჭის მოქმედება ადამიანს ქონდეს რეგულარული, ნორმალური და რომ არ ქონდეს შეკრულობა. ანტიბიოტიკები გამოიყენება ხშირად, ანტიბიოტიკებიდან იყენებენ კომბინაციას როგორც წესი, მაგრამ თამედროვე გაიდლაინები მსუბუქ შემთხვევაში არ არის საჭირო ანტიბიოტიკების გამოყენება. სისხლში რა ხდება ხოლმე, ლეიკოციტების დონე მომატებული, ინფექციის ნიშანია ეგ, და შეიძლება იყოს ცერეაქტიული ცილა მომატებული, რომელიც ასევე ინფექციის ნიშანია. კომპიუტერული ტომოგრაფია არის მნიშვნელოვანი, რითიც შეიძლება დადგინდეს. ულტრაბგერასაც იყენებენ ზოგჯერ, მაგრამ არ არის ყოველთვის ეფექტური ულტრაბგერა. ზოგჯერ თუ აბსესი, პერფორაცია, ფისტულა, სტრიქტურა, ესენი თუ განვითარდა, მაშინ ქირურგიული მკურნალობა ჭირდება ასეთ ადამიანს. ამიტომ დივერტიკულიტთან უნდა იყოს ადამიანი ხშირად ფრთხილად. ქრომს უსვავო, მოკლედ საერთოდ გამიქრა ტკბილზე მოთხოვნილება, ასევე მინიმუმამდე დავიყვანე პური მაკარონი და კარტოფილი, ისედაც დიდად არ მიყვარს, თუმცა წონა უცვლელია, ფიზიკურად აქტიური ვარ, ბევრს მოძრაობ, ყოველდღე დავდივარ ფეხით 4 კილომეტრს და მეტსაც, რაც მირჩევთ, კიდე რა შემიძლია გავაკეთო ზედმეტ წონის მოსაცილებლად. აი ესეთი კომენტარები და მე ხშირად მეუბნება ხოლმე ადამიანები ესეთ კომენტარებს, არის ძალიან მაცდური. მაცდური გულისხმობ რა მხრივ, რომ ადამიანს აქვს განცდა, რომ აკეთებს ყველაფერს და წონაში მაინც ვერ იკლებს, და ეს წარმოიდგინეთ როგორ მოქმედებს მის მოტივაციაზე, რომ ან მე მქონდეს განცდა, რომ მე ყველაფერს ვაკეთებ, წონაში ვერ ვიკლებ და თან ეს ჩემი ბრალი არ არის. ანუ ხო საშინელი უსუსურობის განცდა გექნება ადამიანს და იტყვი, რომ ერთ დღესაც იტყვი, რომ მე რა ვქნა, მე ხო ყველაფერი ვცადე, მე ხო ანუ სინამდვილეში ასეთ დროს ყველაზე მთავარი არის, რომ მოუხმოთ ხოლმე მეცნიერებას. მეცნიერება არასდროს ცდება. არასდროს ცდება ისეთი ნათქვამი, ან შეიძლება რაღაცები მეცნიერება მაიცოდეს, მაგრამ რაც იცის, ის არის ბევრჯერ შემოწმებული და ვიცით, რომ სწორია. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ყველას მეტაბოლური ხარჯი, ანუ დღის განმავლობაში რაღაც რაოდენობა კალორიები გვჭირდება. მაგალითად, მე მჭირდება საშუალოდ 2000 კალორია. 2500 კალორიას თუ მივიღებ მე ყოველ დღე, ნელ-ნელა მოვიმატებ წონაში. პირიქით 500 კალორით ნაკლებს თუ მივიღებ, მაგალითად 1500 კალორიას თუ მივიღებ ყოველ დღე, მე ნელ-ნელა დავიკლებ წონაში. ეს არის ფიზიკის კანონები. ამ ფიზიკის კანონებს მე ვერ გადავალ. არ არსებობს სხვანაირად. თავარია თქვენთვის სწორად განსაზღვროთ ახლა თქვენი სხეულის მასისთვის, თქვენი წონის და სიმაღლის შესაბამისად, რა არის თქვენი სხეულის მასის იდეალური ყოველდღიური ენერგიის ხარჯი. თუ თქვათ, უხეშად თქვათ, ხართ 160 კალბატონი, ბრძანდებით სავარაუდოდ, კი ხო, თქვათ 165 სანტიმეტრი, ან 160 სანტიმეტრი, არ ვიცი რამდენი, არ ვიცი თქვენ რამდენი ხართ, არ ვიცი. და საშუალოდ თქვენ გჭირდებათ 1500 კალორია იმისთვის, რომ არც მოიმატოთ, არც დაიკლოთ. თუ მოძრაობთ ფიზიკურად ბევრს, ეს უნდა გამრავლოთ 1.3-ზე დაახლოებით.
1.3-ზე რო გავამრავლოთ, ნუ უხეშად ვთქვათ, 1800 გჭირდებათ ყოველ დღე. ამას თუ გამოაკლებთ 500 და მიიღებთ იმდენს, თქვენ აუცილებლად დაიკლებთ. ანუ 1800-ს რო გამოკლოთ 500, იქნება დაახლოებით 1300. 1300 კალორიას თუ მიიღებთ ყოველ დღე, აუცილებლად დაიკლებთ. ამიტომ მე გირჩევთ, რომ პირველში დაადგინოთ თქვენ რამდენი კალორია გჭირდება დღის განმავლობაში და მეორე აუცილებლად აღწეროთ რამდენს ჭამთ. რამდენ კალორიას იღებთ დღის განმავლობაში. შეიძლება მე მაგალითად მე ისე მიყვარს თქვათ ნამცხვარი მართლა, რომ მე ორ ნაჭერს ცოტას ვეძახი და ერთ ნაჭერს დაუძახებ, რომ ნამცხვარი მინიმუმამდე დავიყვანე. მაგრამ ეს ერთი ნაჭერი, ზოგჯერ ეს ერთი ნაჭერი კაი 700 კალორია ახოლმე. ხო? სხვა რამეებსაც ხო ჭამ დღის განმავლობაში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მე ნამცხვარი მინიმუმამდე დავიყვანო. ასე რომ, სუბიექტური საზომები მოხსნათ, ობიექტური გავზომოთ და ყველაფერი იქნება კარგად. ეს შემიძლია გითხრათ ზუსტად. შემდეგი არის ჭვავის პური სახლის პირობებში გაკეთება თუ შეიძლებაო და რომელ პურს მიირთმევ თქვენ. კი, შეიძლება ჭვავის პურის გაკეთება. ჭვავის პური ერთ-ერთი საუკეთესოა, დიდი რაოდენობით შეიძლება ბოჭკოვანს და კარგია და სასარგებლოა. ჩვეულებრივი პურსაც ჯობია, ზუსტად მაგიტომ, რომ ბოჭკოვანის შემადგენლობით ასევე დანაყრების გრძნობას იწვევს, გლუკოზის სტაბილიზებას იწვევს, დაბალი გლიკემიური ინდექსი აქვს და ერთ-ერთ საუკეთესოა მოკლედ. რაც შეეხება, ნუ სულ მარცვლოვანი ფქვილი უნდა იყიდოთ, გამოაცხოთ. მე ხა ამ კულინარიაში არ ვარ ძლიერი, შეთამაცად ეგ რეცეპტი შეგიძლიათ ნახოთ თქვენ თვითონ, მაგრამ სრულ მარცვლოვანი უნდა იყოს, ეგ აუცილებელია. რაც შეეხება მე რომელს ჭამ, მე ვჭამ სრულ მარცვლოვანი ხრაშუნა, ხლებციც ეძახიან და არ ვიცი ქართულად რა ქვია, მაგრამ მე რავი ეგრევე ეძახი. ეგ არის სრულ მარცვლოვანისგან დამზადებული, მაგას ვჭამ ხოლმე. თუ ძალიან მომენატრება ხოლმე ცხელი პური, მაშინ ყიდულობ ხოლმე სრულ მარცვლოვან ფქვილს და ძალიან უმარტივესად შესაძლებელია, რომ მაგით გამოაცხო პური და გემრიელად შემიძლია ვჭამო, დავტკბე ეგეთი პურით და ვარ ხოლმე კმაყოფილი, როცა ძალიან მინდა. ისე აი ამ ხრაშუნა პურებს ვჭამ, რომელიც არის მსუბუქი, ბევრს მაინც მაგას ვერ შეჭამ და ჯანსაღი. შენდე ხშია მაქვს ალერგიული ფონი, ხან გამომფოთლავს ტუჩის ერთ მხარეს მებერება და ამ შემდეგ შეიძლება იყოს ჩიყვის ან ღვიძლის ბრალი უკავშირდებოს. ჩიყვს არ ვიცი რატო დაუკავშირეთ, მაგრამ ღვიძლს ხვდები რატო უკავშირებთ, იმიტომ რომ შეიძლება გაგიათ, რომ ღვიძლის დაავადება როგქ და ციროზი რო აქვს ადამიანებს, ესე ეკავებათ კანი და შეიძლება ფიქრობთ, რომ მაგიტო ხო არ არის. ეგ პირიქით არის ხოლმე, ოღონდ, ანუ როგორც წესი, როცა ეგეთ დონეზე აქვს ღვიძლის დაავადება, ადამიანს სხვა სიმპტომებიც აქვს ხოლმე, მაგალითად სიყვითლე, სისუსტე და ეგ. და თუკი თქვენთვის ცნობილი ღვიძლის დაავადება არ გაქვთ, მით უმეტეს სერიოზული, მით უმეტეს ციროზი ან ესეთ და უბრალოდ ალერგიული ხართ, ეგ არის უბრალოდ ალერგიულობა. ეგ არ უკავშირდება ღვიძლის დაავადებას. თეორიაში არსებობს კი, რომ აი ღვიძლს თუ მაგალითად ის ჰისტამინის დაშლა არ შეუძლია რა, ეგ ძალიან თეორია, პრაქტიკაში ეგეთი რაღაცები იშვიათია მოკლედ. ან თეორიაში შესაძლებელია, პრაქტიკაში სავარაუდოდ უბრალოდ ალერგიული ხართ, მეტი არაფერი. უნდა დაადგინოთ, რომელ საკვებზე ხართ ალერგიული და რაზე ხართ ალერგიული და უნდა აიცილოთ მაქსიმალურად ეგ თავიდან. თუ გაქვთ რისკი ანაფილაქსიის, უნდა ატაროთ აუცილებლად ყოველთვის ადრენალინი მოკლედ. ისა ეგ ანაფილაქსიისგან გადარჩენის საშუალება. ისე მე მაოცებს ის, რომ საქართველოში არ არის ეს ეპიპენი, სპეციალური ნემსებია დასარჭობი, რომელიც ის არის ეპინეფრინის, ანუ ეს ადრენალინის ნემსებია და სიცოცხლეს გადაარჩენს ადამიანსაც და რატო არ იყიდება, მე არ მესმის რატო არ შემოგვთ. ხო, ნუ ადრენალინი იყიდება ჩვეულებრივი მეებით, ფლაკონებით.
ხო და ანტიალერგიული წამლები უნდა მიიღოთ, როცა გჭირდებათ, რა თქმა უნდა. მაგრამ ეგ არ უკავშირდება ჩიყვთან და ღვიძლთან, როგორც წესი არ არის კავშირში. ხო, ან შეიძლება დამოუკიდებლად გქონდეთ რომელიმე პრობლემა, მაგრამ როგორც წესი პირდაპირ კავშირში არ არის. შემდეგი, ფეხების წვა და ტკივილი სიმძიმის შეგრძნება მაქვს. რისი ბრალი შეიძლება იყოსო. Ну, როგორც წესი არის ვენური უკმარისობა, ვენური უკმარისობის ბრალია როგორც წესი ეგ. და ეგ ვენური უკმარისობა არის ასაკობრივი, ასევე დიდხანს ხომ არ გიწევთ დგომა და ვენების სარქლები ზიანდება, სისხლი აღარ ამოდის კარგად, ფეხებში როგორც უნდა ამოდიოდეს და შემდეგ შეშუპება, სიმძიმის შეგრძნება არის ეგენი. ამიტომ მაგალითად აი დღის განმავლობაში 20 წუთის განმავლობაში ფეხები გულზე, გულის ზემოთ დონეზე რო გედოთ, ისე გააკეთეთ ხოლმე. მაგალითად შეიძლება დივანზე დაწვა ფეხები ცოტა ზევით შემოალაგო ესე, რო ან სისხლის უკუდინება გამოიჯობეს ეს. ასევე ვარჯიშები მნიშვნელოვანია, რომ ფეხის კუნთები გაძლიერდეს, რომ კუნთები კუნთი რო იჭიმება, ვენას აწვება და სისხლს უშვებს აქეთ ზევით. ეგეც ერთ-ერთი მკურნალობის მეთოდია. ხო, კიდე არის ისინი საკუთებ დანამატები, ეს დიოსმინი, ჰესპერიდინი, ტროქსერუტინი, რომელსაც ცხენის წაბლა, რომელსაც აქვს ვენოტონური ეფექტი, რომ სისხლის უკუმინდებინება გამოიჯობესო. სავარაუდოდ ეგ არის, სხვა პრობლემაც შეიძლება იყოს, მაგრამ ყველაზე მაღალ ალბათურით ეგა. ვარ 61 წლის, თითქმის 1 წელია ვარჯიშობ სისტემატურად, მათ შორის იოგასაც, ჭარბი წონა არ მაწუხებს. დავიწყე 20 წუთი და ავედი 2 საათამდე. მაინტერესებს რამე პრობლემა ხომ არ შემიქმნის ეს 2 საათი მარჩი. Ну, ეგ არის ბრწყინვალე, რასა თქვენა კეთებს, რა ჯამრთელობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო რა შეგიძლიათ გააკეთოთ. არაფერ პრობლემას არ შეგიქმნის. თუ ფიზიკურად თუ არ გრძნობთ, რომ თქვა კუნთი ცუდად დაგეჭიმათ ან რაღაცა ესეთ პრობლემას თუ არ გრძნობთ, არაფერი სხვა პრობლემა არ აქვს, მაგას ეგა არ უნდა ინერვიოთ მაგ საკითხზე. მოკლედ. ხო. შემდეგი საკითხი რა გქოქს ახლა? ნახოთ. ორსულობის შეიძლება თუ არა, ისა ნოშპაო, ხო? ნოშპა შეიძლება ორსულობისთვის, ნიშნავენ კიდევაც ორსულებში ნოშპა არის სპაზმოლიზური საშუალება, რომელიც გლუვი კუნთების სპაზმს ხსნის, მაგალითად გახიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს, მაგალითად ფუნქციური დისპეფსიის დროს, საშვილოსნოს შეკუმშვის დროს, მათ შორის ორსულობის დროს, როცა სპაზმებია მაშინ. კიდე აქ იყო ეს კითხვა. მე არ ვიცი ახლა თქვენ რაღაც ძალიან დეტალურად აღწერე, ან 15 წლის ვარო და რაღაც მასტურბაციასთან დაკავშირებული პრობლემები. Ну, მე მესმის, რომ შეიძლება თქვენ არ кайფობთ ნამდვილად და მართლა გაწუხებთ ეს პრობლემა, არ ვიცი, მაგრამ ანუ აქ ესე განსახილველი თემა არ არის ჩემი აზრით ეს ახლა ამ ფორმატში და ამიტომ ვერ ვისაუბრებ ამაზე დეტალურად. შესაბამისად შემდეგ საკითხზე გადავალ. ბავშვობაში სკოლის ეს ხო გასაგებია და ენაზე კონკრეტულად რომელი ქიმთან უნდა მივიდეო? ყბასახის ქირურგთან შეგიძლიათ მიხვიდეთ, თუ რამე გაწუხებთ კონკრეტულად ენაზე. ჩემი შვილი ატარებს 36-ს და 7-ს და საშიშია. ო რატო საშიში? ხო, არა, საშიში არ არის. კი ბატონო. კაი, დავამთავროთ დღეს. ეს იყო დღევანდელი კომენტარებზე პასუხები. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა თქვენი ინტერესისთვის.